იტალიაში ევროპის სტრუქტურულ ლაბორატორიაში მეცნიერების შენობების მიწისძვრისადმი მდგომარეობის დასადგენად ცდებს ატარებენ. ბიძგებს ჰიდრონიკული ამწების საშუალებით ხელოვნურად იწვევენ. მიწისქვეშა ბიძგების სიმულაციას ელექტრონული საშუალებით ვახერხებ. დარტყმის სიმძლავრეს ყოველწამს კომპიუტერით ვთვლით. ათწამიანი შუალედებით ბიძგების სიმძლავრე თანდათან იზრდება. ზოგიერთი ნაგებობა დარტყმებს, ვერ უძლებს და იშლება. თავი ამ სტრუქტურაში სპეციალური კაბელებია. მათ ამწეებზე ვამაგრებთ და შენობების სხვადასხვა ნაწილში ბიძგების სიმძლავრეს ამით ვარეგულირებთ. მეცნიერები ცდების შედეგებს აჯამებენ და არქიტექტორებისათვის რეკომენდაციებსაც ამზადებენ.